надежды, новые идеи, новая жизнь. Это очень важно. Каждый избиратель должен подойти к этому серьезно, прийти сегодня и проголосовать. Потому что выборы — это всегда большое событие, особенно для нашей страны. Страна, которая впервые участвует в демократических выборах как независимое признанное государство. А это большой накладывает отпечаток на всех нас, на наших избирателей. И эти выборы должны показать, насколько наше общество готово быть демократическим правовым государством. Это всегда ответственность. Христиана, да. Да. Ეგრეთ წოდებული საპრეზიდენტო არჩევნები სტარდება აფხაზეთში, ეს კიდევ ერთხელ არის ეს უსისრული მცდელობა კრემლის რეჟიმისა, რათა მოახდინოს საერთაშორისო ასპარეზზე ამ არჩევნების ლეგიტიმაცია. რა თქმა უნდა, ეს არის კი აბსურდი და არც ერთი საერთაშორისო თანამეგობრობა არ ცნობს ამ არჩევნებს და კიდევ ერთხელ მოუწოდებ აფხაზ ხალხს, რომ პრაგმატულად შეხედონ იმ სიტუაციას, რა ხდება დღეს აფხაზეთში და ეს არჩევნები არ არის განპირობებული აფხაზი ხალხის კეთილდღეობისთვის. Президенტი მიიჩნევს, რომ კრემლმა აფხაზეთში ავტონომიური ელემენტი ბოლომდე გააქრო და ამორალურია რუსეთისგან ამ კომედიის დადგმა. ახლა ამ ეტაპზე მთავარია შეწყდეს გადაცებები, უკანონო პატიმრობები, ახალი ბერლინის კედელის აღმართვა და მოქალაქეების ეთნიკური ნიშნით დევნა.